ჯობა მეგობრებო, თქვენ უყურებთ ჩემს პირველ YouTube-ის ვიდეოს, რაც არის ვლოგი, რომელიც გადავიღე სახალხო სეზონში 30 დეკემბრიდან 3 იანვრამდე და არის ეს ყოველი დღე ყველაზე კარგი, ცოტა უფრო გრძელი ვიდეო გამოვიდა, რადგან ბევრი დღეები არის გადაღებული, ამიტომ მომზადეთ თქვენ პოპკორნი, მომზადეთ კოკაკოლა, დაჯექით და შეირგეთ, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო არის და ძალიან გასართობია, დიდი იმედი მაქვს თქვენც ისე ძალიან მოგეწონებათ, როგორც მე მომწონს. Guys, hi. Oh my days. კიდე მიკროფონი. ინტერვიუ უნდა ჩავწერო. Hello guys. ჩვენ ვართ მაშო და ნიტა და და დღეს ვართ ტასოს ვლოგში. ვლოგში. და ეხლა ჩავატარებთ ინტერვიუს. კესო, კი რა ქვია? რა ქვია? კესო. კესო, როგორ რამდენი წლის ხარ კი? რამდენი წლის ხარ კესო? 17 წელს. კაი. როგორი წინასაახალწლო განწყობა გვაქვს? რო არ მოგეტყოთ არანაირი წინასაახალწლო განწყობა. Cut bro, cut. რამე კაი თქვი, რამე კაი თქვი. გულა. აი, როგორ შეაფასებთ ეხლა გეთვედებით მე ტასოს ეკაუნტს და კონტენტს. ეკაუნტი არის შეუფასებელი, შეუდარებელი, უსაზღვროდ, აი არ ვიცი, უკარგესი და რა ვიცი. Middle of an interview. როგორ ესე ეკაუნტი უბრალოდ არის განუმეორებელი. ეხლა გადავიდეთ მანიუზე. გამარჯობა, რა კაუტო, რა ქვია? გამარჯობა. რა ქვია? მანიუ. მანიუ, როგორი სახალხო განწყობაა? ჯერ ამ არის ვკითხოთ. ძალიან კარგი. კაი, ვიღაცა ნონშალანტია, ვიღაცა ნონშალანტია. დამაფოლოვეთ მარიამ გოგნიაშვილის. ესე იგი, მანიუ, როგორ მოგწონს Get Ready With Me ტასოს ეკაუნტი? ძალიან მომწონს. ყველა ჩემი ისპა მაგთან არის და გირჩევთ რომ უყუროთ ყველა. ვაფშე არ არის დაძალებით. პრომო. როგორ შეაფასებდი Get Ready With Me ტასოს ეკაუნტს? 10. რამდენიდან? 100. არა, ეხლა უნდა გასწავლოთ სვანურად 6 7. Crazy. როგორ? უშგვა იშგვი. ვინ? უშგვა უშგვა იშგვი. უშგვა თუ უშგა? უშგვა Crazy guys, უშგვა. უშგვა იშგვი. თუ? უშგვა იშგვი. საიდან გაქვთ ეს ინფორმაცია? მან უშგვა იშგვი. უშგვა იშგვი. აბა რა არის? 6 7. სვანურად. ჩაგვირიცხეთ ფული. ამას და უნდა გადავიხადოთ და გავიგეთ. მაშინ ფული მოგვი. ეხლა ვართ გამოსულები და ვიყინებით და ცუდად ვართ. იცი როგორ მცივა ფეხის თითებს. ვერ ყლაპავ ჰაერს, ვერ სუნთქავ და არა, ეგ პრობლემა არ მაქვს, მე ფეხის თითების ვერ გრძნობის პრობლემა მაქვს. არა მე მედიკალური პრობლემა მაქვს, იმიტომ რომ ფილტვები დამეყინა და ვერ ბოლომდე ვერ სუნთქავ. როდესაც ვიქნებით სითბოში, ან სახლში რო ვიქნებით, მაშინ დაგეკონტაქტებით მეგობრებო. პაკა. მე არა! ოპერატორი დაიწყო. მე არა. მე გამალებე თავი. მე თავი გამალებე. წამოვიდეთ. I turn on the off? მოკლედ მეგობრებო, ჩემს სამეგობროს აკლია და გვჭირდება შველა. ეხლა ვართ მაკდონალდში, შევუკეთებთ ლატეები, კარამელით და მანვანილით და ველოდებით, იმიტომ რომ ძალიან ცივია და თან თვებით და მე ალერგია მაქვს და ფეხებმა გახურებული და ერიუსი მივიყიდე. ეხლა მოვიდი სახლში, უნდა ჩავიცვა პიჟამა და ჩავწვე, ისეთი დაღლილი ვარ. ხვალ ახალი წელი არის, ამიტომაც ხვალ იქნება ძალიან კარგი დღე, ალბათ თუ გეგმები იქნება, ყველაფერი თუ მოხდება, წესით უნდა წავიდეთ ონორეში, 12 საათის მერე და 12 საათს ვებია ჩემთან და შევხვდეთ, ხო და უყურეთ აუცილებლად ვლოგს. განაგზეთყურება. Იმიტომ ძალიან კარგი დღე იქნება და ვერ ვსუნთქავ კიბებზე ამოვედი. გეგმილი მაქვს ყველგან წასვლა ახალი წლის მერეს, ამიტომაც აუცილებლად უყურეთ, იმიტომ რომ ძალიან გასართობი იქნება. ხოლო ეხლა პიჟამა შევიცმევ, თან ჩემმა დამიყიდა ესეთი უსაყველესი ფუმფულა პიჟამები და რა თქმა უნდა მას შევიცმევ. ეხლა წავიშვი დამატანიანებელი, რაღაც ახურებული ვარ. კვერცხს გავარდა, ვიცი, მაგრამ ეხლა ვაპირებ დაწოლას, ხო და ხვალ გნახავთ. მომენატრებს მეგობრებო ძალიან თან. ცოტა გვიანი არის ხუთს ოცია კლია, მაგრამ ეხლა ვიბანავე მთელი დღე დედაჩემს ვეხმარებოდი რაღაცებში და ცოტა ხანში გამზადვამდა, მაგრამ ჯერ უნდა ვჭამო, იმიტომ რომ ვკვდები ისე მშია. აღარ ვიცი უკვე. გადაწყვიტე რომ მეჭამე ჩიხირთმა, მართლა ამბობ, ჩემზე მეტად გონი არავის არ უყვარს, ხოლო ძალიან მიხარია. ეხლა გახდა 6 საათი და უნდა დავიწყო თმების გაკეთება. 1 საათი მაქვს გამოყოფილი მაგისთვის, იმიტომ რომ მინდა რომ დავივარცხნო, დავიხვიო და ფენდამ. ხო. That's gonna take a minute, guys. ხოლო ეხლა დავიწყებ, ჯერ უნდა გავიშრო. მეზარება, მაგრამ არა უშავს. It's gonna be worth it. ალბათ. თმებს გავიშრობ, Bare Beauty-ი ყველა მიცის, ჩემი ნომერი 1 არის ეს. ბოლო წელიწად ნახევარი ალბათ, მეტი შეიძლება, არ ვიცი, მაგრამ გიждდები და ყველას ამას ვურჩევ, იმიტომ რომ სასწაულია. დავიწყებ და თმებს რო გავიკეთებ, მე შეგიხმიანებით, იმიტომ რომ მე მაკიაჟზე უნდა გადავიდე. მინდა ვთქვა, რომ YouTubing is for me, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ლაპარაკი და TikTok-ში საკმარისი დრო არ მაქვს, რომ საკმარისი ვილაპარაკო და აქ ზოგი ვიდეო მგონია რომ ძალიან გრძელი იქნება, იმიტომ რომ I talk too much, მაგრამ I speak facts. ხოლო ალბათ მოგეწონებათ, არ ვიცი. ვნახოთ. I'm serving crazy, ვიცი, მაგრამ ეხლა მოვარჩით მას. ნახევარი საათით უფრო მეტი დამჭირდა ვიდრე გათვლილი მქონდა, ანუ ახლა მაქვს 40 წუთი მაკიაჟისთვის, რაც ძალიან საკმარისია მაკიაჟი, არ ნერვიულობ. ხოლო გადავდივარ ეხლა მაკიაჟზე და თმა რო ცუდად გამოვიდეს, გადავიპარსავ. დაიმახსოვრეთ. ეხლა მოვარჩი გამზადებას, თმა მაქვს პროსტა გასაშლელი და ესეთი გამაცვია და ესეთი კაზაჩუკები და ძალიან წონს. მაკიაჟი კაია, არ ვიცი, I tried eyeshadow for the first time, და დაინახე vlogs. და ჩემი არის ძალიან კარგად, ძალიან მომწონს. აბა უთხარი საიდან არის შენი look? და მე ვეტყვი. Maison Margiela, Zara, Pull&Bear-ის ჯინსები, ფეხსაცმელები, Maison Margiela ტაბის. ია, და ჩემი კაბა არის Zara და კაზაჩოკები. დაინახე შენც. იუკ არის Stradivarius, მაიკა არის Zara. Zara და ფეხზე რასაცმელ? Zara-ს ტაპოჩკებს. სამკაულები ჯერ არ მიკეთია, მაგრამ ცოტა ხანში გავიკეთებ. კაი გამოხსენდა იქ. გნახავთ ცოტა ხანში. მზად ვართ, მეც თმა გავიშალე და გავდივართ ბებია ჩემთან. ესეთი არის სრული აუთფიტი. თმაც ძალიან მომწონს. მაკიაჟი სხვადასხვა არის, ძალიან ლამაზი გამოვიდა და კაი არის. ხოლო გნახავთ ალბათ ბებია ჩემთან რო ვიქნებით. ვლოგს უთხარი გამარჯობა. კი. ვლოგს გამარჯობა უთხარი. ხელი დაგვიქნიე. გაუმარჯოს. აბა როგორ საახალწლო განწყობით ხარ? გაუმარჯოს. ბებო გამარჯობა უთხარი შენც. გამარჯობა. ხელი დაგვიქნიე. ახლა ვდივართ ზავითი სართულზე ბიძა ჩემთან ვიცვალ ჩემთან და ჩემ ბიძაშვილებთან. დაუქნიე ხელი YouTube-ს. YouTube-ი დაიწყე? კი. კიდე რა უდე? დაიდე და რუდი? ეგეთი მაქვს მეც. მე მქვია ანა და ხო. მე მქვია ანა ხო. და ვინ ხარ? და რამდენი წლის ხარ? 7. 6. ანა არის ჩემი პატარა. მე ჩემთვის ბიძაშვილი. მე ჩემს მე ვარ? ეს არის მამიდაშვილი. No. თან. შოკოლადები მომევიზრალა შოკოლადები. გამარჯობა. Strip that for us, please. First of all, you're nothing but a trashy hoe. Second of all, you're useless. ესაა ჩემი მეორე შეყვარებული და ჩემი მეორე შეყვარებული. გამარჯობა. What's up, YouTube? ყველაფერი წინ არის, ღმერთის ყველაფერი კარგად იქნება და მთავარია ღმერთის უკანის რა. უყართ ვიდეო. რა ვიცი, სადაც ყველა რა სეტყოდი შენ თავს რამდენ ხანში? 5 წელში. კი, 5 წლის წინ. 5 წლის წინ, 5 წლის წინ ეხა პატარა ვიყავი ძალიან 11 2. კაი, 2. გაუფრთხილდი სიტყვებს. აუ, ჩემ 7 მაისს გოგოს რო გაიცნო. მოდი გააჯვი შენ. მოდი გადი აქედან. 7 მაისს გოგოს რო გაიცნო, კაროჩე ეგრევე ყვავილები უყიდე, რა იმენა ეგრევე, იცი რა ქენი? ისაც ეგ ქენი. ეგ მეორე დღეს ქენი, მაგრამ ზილიკონა ხო ჩამოხვედი, ღვიძლ ქერხანაში უნდა გაგეარა, მან ყვავილები უნდა გეყიდა. უნდა აგეცივა. და მერე ღამის 3 საათზე უნდა დამდგარიყავი მაგის სახლთან, იმით სერენადა რა ქვია? სერენადით. ეგ რა არის? დაიკერებოდა. ის გიტარაზე რო უკრავენ, რო მიმდერიან რა, აი. ოკ, მოდი არ მინდა. მადლობა. მე მიგეკითხე ბატონო. კაი, 5 წელს ვიწყარ შენ თავს. ძმოვაზგამის 1 მილიონი ლარი მას ესხი რა. ყველაზე მოდი expectations go down please. რაც ეტყოდი შენ თავს 2 წლის წინ. მე 2 წლის წინ ჩემ თავს ვეტყოდი, რომ კარგად დაუფიქრდეს ვისთან კონტაქტობს, ვისთან ირჩევს ცხოვრების რაღაც ნაწილის გატარებას. ხო, შეიძლება, ანუ ხო, მოусმინე მეგობრებს. მოусმინე შენ მეგობრებს, მოусმინე შენ თავსაც, იმიტომ რომ შენ ტვინშიც იყო ეგ ფიქრები, მაგრამ რა ვიცი რაც ხდებოდა და მაგას ვეტყოდი, კაროჩე. ყველა არასწორი ადამიანი არასწორი დარჩება. მიდი ზუკა, ეხა შენ რას ეტყოდი? მე ვიტყოდი, რომ მოდი ჩამოწიე თავი რა. 2 წლის წინ შენ თავს. რომ დამეჯერებინა ჩემი თავის. ჩვენიერი. 5 წელში რას ეტყვი შენ თავს? 5 წელში რას ეტყვი? წელში რას ვეტყვი ჩემ თავს? არის სამებზე უკეთესად მესწავლა. 5 წელში, 5 წლის წინ არა. ხო. არ ხალია. მე მაგარი რაღაცა ვთქვი. ლაშა, შენ რას ეტყოდი შენ თავს 2 წლის წინ? რა შევაკებდი? რა შე? 2 წლის წინ გავიცანი ჩემს. თინი, შენ რას ეტყოდი შენ თავს 2 წლის წინ? აუ, ეჩი. მოდი მე ვიტყვი. დამოვიდა სიყვარული ვარსები. Yes, yes. წუთები. Yeah. ელენე, შენ რას ეტყოდი შენ თავს 2 წლის წინ? 2 years ago. არა, 10 years ago. არა, ოკ, გონია. ჩემი ბუბა იქნება მილიონერია. არა, ბუბა რო ჩადის უკვე ყოველ კვირა აზოლავს მიგზავნის რა. იმის სამომართო ყოველ კვირა მეტი არ გინდა, მაგრამ მეტი არ წელიწადს შემოს 27 ის. აუ, შემიდე და იმენა მგაქანებ ტრილიონერი იქნება. მე მილიონერი ვერ ვიქნებიო. ბუბა იახტიდან დაგვირეკავს რა თქვა თესლება. 10 წელში მინიმუმ 1 მილიონი ნაშრომი მქონდეს, მინიმუმ 1 მილიონი. მე იცი სად ხედავ ჩემ თავს 10 წელში? ლაშას საუნდყოფოს რო ვაპიარებ, კესო რო აპროექტებს, ანანო ბიზნესში რო ზის, თინი ფინანსებში, ხუხუ ნაგავში. დანარჩენი არ ვიცი. გაგიწყრება. 10 წელში ლაშა სამედიცინოს ვერ ამთავრებს და რა. აი 15. არ გავიჩნდა, ამას დეპორტი არ გავუყო. ბიჭო, მე თუ ამას დეპორტი არ გავუყო. მე კობახიძე იქნები, ნუ მე კობახიძე ვიქნები, კი არა, კობახიძე უარესი ვიქნები აი ამ სიტყვების გამო, არ მაინტერესებს. გაიგე? გაიგე? ძალიან ცუდი რაღაც გვაქვს. ანუ შენივე ესე ალბათ ცოლს აგდებ? რა შორის. ცოლს აგდებ ამ ქვეყნიდან? შემი წოლი ნაგავში მაგდებს 10 წელში, რავი ამას რა უყო. ყველა ეგეთებში ვარ. მთავრობაში გაიჩნდა და ყველას გზახსნილი გვაქვს მეგობრებო. მე ფეხბურთელი გვაკლია და ეგ იქნება. მათე. მათე, მაგრამ მათე არა, მათე ჩამო. ვიდეოში მათე პრეზიდენტია. ეს გვერდზე ეჯდება. ან კალა, ან ყაველა. ოე, მაინც. კალა. აი, ფირთვას ფეხბურთობას გავუმარჯვებ. 7. ო, 6 7. ეხა ეს 3 2 წაღიში ლეცა. ჩავსო თუ არა, აი ხლა მოვედი სახლში 10 წუთის წინაც არა, ამოვედი, არც მაკიაჟს არ ვშარებ, არაფერს. ვიძინებ, იმიტომ რომ დღეს მივდივარ კორძზე და უნდა მოვიხოდო და უნდა დავიძინო სასწრაფოდ ხო და გნახავთ მერე. ნახოს რამდენი ხანი მეძინება. 1-40 წუთის წინ უკვე გავიღვიძე. მაგრამ სახე დავიბანე, იმიტომ რომ მაკიაჟი დავიძინე, ისე მეძინებოდა და მაკდონალდი გამოვიძახე, ხა მოვა. ნახე საათია სანამ მოვა. გეჩვენებთ გვიჭ. As I was saying, გვიჟინი იყო ძალიან კაი. მე დილის 11-ზე რო დავიძინე, გათიშულს მეძინა. ეხლა მივდივართ კორძის კონცერტზე მე და დედა ჩემი. Stay tuned. და ეს ყოველი თეკმის არ არის, ხვალთ ერთობით. და შეიძლება სტუმრები ამოვიდნენ, არ ვიცით და ზეგას ვერთობით. არ ვიცი ეს ვიდეო უკვე რამდენი ხნები გამოდის, მაგრამ ვეცდები რომ რაც შეიძლება ისე იყოს. ხოლო ჩავიცმე და განახავთ. ესე გამოიყურებაო თვითი ნაცრისფერი ყავისფერი ჯემპერი მაცვია, ზარას ჯინსები და ფერზე ჯერ არ მაცვია, მაგრამ ძალიან მომწონს. წესით ხო ბოლომდე ხედავთ. შევჭამ და გავემზადები კაკაშ დრო იქნება რომ დავიდეთ. 8-ზე უნდა ვიყოთ სახლიდან გასულები, იმიტომ რომ 9-ზე გადაწიეს და 9-ზე იწყება. გამოვიძახე ტაქსი და მოვიდა და ჩავალთ. ესე გამოვიყურებით საბოლოოდ. ჩემ მაკიაჟიც ძალიან კარგი გამოვიდა, ხო და წავედით. რა სულა კამერა კაცო. მოვედით. ძალიან ადრე არის, მაგრამ არა უშავს. და შევიდეთ. ზედმეტად ადრე მოვედით და არ დაწყებულა ჯერ ვაფშე ხალხის შეყვანაც, ხო და უნდა დაველოდოთ. არა და ბილეთზე მომწერეს რომ იწყებოდა 21 საათზე და არ ვიცი, ნუ მოკლედ whatever. ვლოგს გამარჯობა უთხარით ორივე. πώς? ჩემი ვლოგია. ასაკოვანი ხალხი არ გვინდა გეხოთ. შენ არ. მივდივართ მაკდონალდში, იმიტომ რომ ძალიან ადრე არის. არა, იცი. და მივდივართ და კიდე დამეწყვეთა და მაკდონალდში ყავას დავლართ ან რამე სანამ დრო იქნება რომ შევიდეთ. თავს ვიყავით სახლში, იმიტომ რომ დებილები ვართ, მე ვარ დაბილი. და კარი იღება 22 საათზე და მანამდე არაფერი არ ხდება და მერეც კორძის პირველზე დგებათ, პირველის ნახევარზე. ხო და აგროჰაბში ვიყავით, ახლა ვიყიდეთ ღვინო და როზე და შოკოლადები და რამე და წავალთ სახლში. My God, ხალხო თოვლია. ოკეი, კამერაში არ ჩანს, მაგრამ დამიჯერეთ, მენდეთ. თოვს. ყველა ფიფქები არის, ვერ წარმოგიდგენიათ, რაღაც გიგანტური ფიფქები გვეცემა. და დავერწყნილი მაქვს. ნახე რა ლამაზია. გადავწყვიტე რომ კამერა დავტოვო, რადგან გვეშინია რომ არ შემატანინებენ და მე იქ ჩავარება მომიწევს ის მეშინია და არ ვენდობი. ამიტომაც კამერას დავტოვებ და კლიპებს ტელეფონით ჩავსვავ აუცილებლად, არ დაგევიწყებთ. ეხლა ნორმალურად არ ჩან ვარ ალბათ, მაგრამ ორ ძამდე ვიც მღეროდა ძლივს წავიდა, 1 საათი მღეროდა და მგონი ეხლა გამოვა კორძი ცოტა ხანში. და ველოდებით გიჟებივით. სახლში ჩვენი პატარა ბობო ტაყებს. ლა ბობო. მინდა რომ ბობოს ყეფა დავაიგნოროთ, მაგრამ ეხლა მოვედით სახლში არის საკმაოდ გვიანი. ძალიან დამღლელი იყო, მაგრამ კონცერტი იყო ძალიან კარგი. აი, ძალიან კაი იყო. ხო და გნახავთ ალბათ ხოლ, რადგან ეხლა წყურია, წყალს დავლევ და თავწვავი და დავიზინებ. ხოლ ასევე ძალიან კარგი დღე გველოდება, ამიტომაც ძალიან მიხარია. Good morning. ნუ good morning აღარ პირველი საათი არის, მაგრამ დღეს არის ბედობა და ბედობას ჩვენი ტრადიცია არის, რომ წავიდეთ ყოველ წელს მოლში, რომ დაგვებედოს შოპინგი. და დღესაც წამოყვევით. ძალიან სადღაც და თხლად, იმიტომ რომ ცივა ხოლმე. თან ზედმეტად, კი, ძალიან ცხელა ხოლმე მოლში. ისი თავის არ მაქვს და თხლად ჩავისვი და გავალთ ეხლა. აი ამინდი არის დღეს სხვათა შორის, ცოტა სიგრილია, მაგრამ ზედა რა სიცარიალე არის, არ მიჭერა. პირველად ხედავ ესეთ სიცარიალეს აქ. მაგრამ ხო, ეხლა ალბათ ავტობუსით წავალთ, რომ თავის საცავებს ავარიდოთ და მერე თუ ვერ ვიშოპინგებთ, ალბათ ტაქსით წამოვალთ, იმიტომ რომ მაგდენ პარკს აღარ ვაცრავთ მერე. ჩემი goals დღეს რო ვიყიდო არის სათვალე, რამე კარგი სათვალე მინდა, იმიტომ რომ არ მაქვს ესე კაი ხარისხის სათვალე, რაც კარგად მეტყოს დღეზე. და ეს სათვალე ზაბოთ კიზებულება მაგისი. არადოს არ მეტევა სათვალე და მაგიტო არ წვიდლობ დიდად მაღალი ხარისხისას რა, ძალიან მისათებს. ხო და დღეს რამე უნდა ვიყიდო ეგეთი, უნდა მოვერიდო დედა ჯინსებს და ჩანთას. ეგორი არ მაყიდინო. უბრალოდ არ მაყიდინო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ჯინსი და ჩანთა მაქვს უკვე რაც არ შეიძლება და რამე ლამაზ ჯემპს ვიყიდი კიდე. ყბილს. ჯემპრები არ გაქვს ხო? ჯემპრებიც არ მაქვს კაცო. ვაფშე არ მაქვს გადატანილი. არ ვიცი რა რა მჭირდება ხო და რომ მივიღოთ ნახავთ, მაგრამ ერთი ვიცი რომ სათვალე უნდა ვიპოვო რამე იქნა. და ტაქსი გამოვიძახე, რადგან ავტობუსი ყველაზე მალე მოვა 8 წუთში და მაგას ვერ დაველოდები ხო და ეხლა მოვა ჩვენი ტაქსი და მაგით წავალთ. მოვედით და მე მინდა ძალიან მაჩა და როგორც მახსოვს მაიზენი აქ არის გახსნილი. და მან დავიყევდი თუ არა სხვაგან არ ვიცი მაჩა გემრიელი თუ არის ხო და დავიკიდებ, მაგრამ ძალიან მინდა. So გაგვიღიმე? დაეც. პირველი მაღაზია რომელსაც შემოვედით არის Pull&Bear-ი და ჩემს უნდა ჯინსები. Pull&Bear-ში და Stradivarius-ში და მივხვდით რომ უბრალოდ არც ერთი არაფერი არ მომწონდა და უბრალოდ ყავა უნდა დაგველიო და ტვინი უფრო გაგვეხსნა ხო და ავდივართ ეხლა ყველი წერტილზე და დავლიოთ ყავა. უკეთეთ მე ავიღე strawberry matcha და დედა შენ რა იღებ? ესპრესო. ორი მაგი. ჩავდივართ ქალების სექციაში. ეხლა ვნახულობთ რაღაცებს, უფრო ზედებს მოვიზომო ალბათ, იმიტომ რომ თან ფასდაკლება არის და კეთილდაკლება არის. ხოლო შევალ ალბათ ახლა changing room-ში. ეხლა შემოვედი ზარის გასასვლელში, 6 მინუტი მაქვს და მოვიზომებ და ვნახოთ თუ მომეწონა რამე. ძალიან ლამაზი არის. მას დიდი ალბათობით ავიღებ, თან ძალიან კარგად მეზის ნახე. ისეთი არის ორი ხაჭერი. ძალიან კაია. I think it's gold right now. ჯერჯერობით რაც მოვიზომო, ყველაფერი ძალიან კაია. შეხედე დედა. ძალიან კიდე ერთი რაღაც მოვიზომე და ეგეც მომეწონა, მაგასაც ავიღებ. ჯერ გასასვლელიდან მე სამი რაღაც მომეწონა და მაგ სამს ვიღებ. ეხლა ვიყიდე Massimo Dutti-ში. იგრეტელებერი მაიკა, ძალიან ლამაზია დედა ეგ, მომწონს. ხო. და ეხლა არ ვიცი სად მიდივართ, მაგრამ კიდევ ვაპირებთ. ინტიმისიმოში, ნუ მე რაღაცა მაიკა. და ნახე რა კაი გურკა. ვარ ნიუ-იორკში, რადგან ერთი გუგა არის ლიზა და აქ შეხომე ულამაზესი სეტები და თქვა რომ ერთ-ერთი არის ნიუ-იორკერიდან და მინდა ძალიან და უნდა ვიპოვა. ეს ვიპოვეთ ძალიან მომწონს სახლისთვის, ძალიან კაი იქნება. ამას ავიღებ. ესე აღარ ვარ ცოცხალი. რომ მეგონა რომ მოვრჩი და საკმარისი მქონდა შეძენილი, არა, სათვალეებიც ვიყიდე, რაც თქვი რომ მინდოდა ძალიან და ძალიან მიხარია. სანამ ეს ვლოგი დაიდება, ალბათ უკვე TikTok-ზე გექნებათ ნანახი ჰოლი, მაგრამ მაინც რაღაცებს გაჩვენებთ. ბოლო კლიპი ალბათ რაც ნახეთ იყო, რომ ვიყიდე სათვალეები და ვიყიდე ესეთები მესი ვიკენდში და ძალიან მომწონს, მზის სათვალეც არის და blue light-იც. და მეგობრებო, მე დავიგნორეთ, იმიტომ რომ გიჟივით მაგ ძალიან მეზარება რომ ხარ შეგიტაროთ, იმიტომ რომ კვდები ისე მშია და გაგარს ჯემპლმენებიც. ამიდუღდნენ. თმები დავაიგნოროთ, გთხოვთ. ეხლა გამიზარდა პელმენები და შევჭამ. 7-ზე 1 საათში მოვლენ დაახლოებით კესო და ლიზი, ან ცოტა მეტში და წავალ დაბადების დღეზე, მატასის დაბადების დღე არის დღეს. დაგვებედა ჩვენი გოგონა. იგი სიტუაცია იქნება დღესაც ძალიან. ოკეი, მეგობრებო, ეხლა ვართ მანქანაში. Hello guys, this is Sulkhani. ქალბატონი ლიზი ჩავისვით. Hi. ახლა ხუხუს ჩავისვათ და მალე რა. მალე. და წავალთ. I look weird. რამდენ წუთში მოხვა? ძალიან ცოტა მაკიაჟი მაქვს. რამდენ წუთში? Same. I just have powder bronzer, blush on, not even concealer, დაგერწყა? and just eyeshadow. I did eyeshadow. I've been doing. Hit you in the face, okay? Do you like it? I've been doing eyeshadow for the past few days. Mace. No. თქვენ რამდენი ხანია იცნობთ მატასის? პირველი კლასიდან 12 წელია. 10 2 12 წელია. 6 7. თქვენი first impression მატასიზე? მატასისი პირველიდან მესამე კლასამდე მეშინოდა მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ახლო მეგობრები ვიყავით, ერთხელ იმიტომ გამიწვდა მეგობრობა, რომ Musical.ly არ წავშალე. და ერთხელ იმიტომ გამიწვდა მეგობრობა, რომ ზოდიაქოს ნიშნის გამო საიდუმლო არ ვუთხარ და მატასი was convinced, რომ თავისი ზოდიაქოს გამო ყველას მისი საიდუმლო უნდა ეთქვათ. მე არ მქონდა საიდუმლო და მეთქი არ მაქვს საიდუმლო, ვერ გონდა გინდა თუ არა მატყუებო და გამიწვდა მეგობრობა. რატო გაუწყვიტე ტასოს მეგობრობა მესამე კლასში? Musical.ly რო არ წაშალა. 5 წელი we were convinced we had powers. ცალკე imaginary ცხოვრება ქონდათ აწყობილი და ერთმანეთს სახელები და powers და იმენაი მარველი ქონდათ მოწყობილი. სამყარო გვქონდა გაკეთებული. მე ვიყავი ვამპირი, ეს იყო werewolf. ეს მეგობრობა. კი, გვაკლდა. დაჟე იმდანად სერიოზული იყო ეს ყოფილი, რომ ესოთ შემოვიდა ამ ყოველივეში. ეს არის ბოლო კლიპი რაც ნახეთ იყო მატასი ჯდებოდა შპაგატში და ტკბილი მოიტანა. ტკბილი გაიბდარა. მოვედით სახლში მე cinnamon rolls ვიცხელებ. კატო დაუქნია ხელი, კატოც რჩება, ლიზიც რჩება. ეს ჩემი მახინჯი და არის და იმალება, იმიტომ რომ ის რომ მახინჯია. She's self-aware. Yeah, she's self-aware guys. და ჩავწვევით ან არ ვიცი, მოკლედ მე დაგახსენებ. პაკა. ეხლა გიჟებს გავართ, მაგრამ სახე დავებანეთ. We're going to do some skincare. And then go to bed. მე ძალიან მეძინება ხვალ ბედფორდების კონცერტზე მივდივართ და I have to be charged with energy for that. And I'm going to go to sleep at 7 a.m. Yeah, okay. Yeah. Peace out, suckers. See ya tomorrow. Psych bitches. ამ წამს შემოვიდა დედა ჩემი რესპუბლიკაში მივდივართ. ამ წამს შემოვიდა დედა ჩემი რესპუბლიკაში გინდა თოლა. არა, Who are we to miss out? დედა მის ძინავს და სახლში რაც მოსული ვარ, მის ფერე პოსტა ჩუმად იყავი, ჩუმად ძინავს. ახლა ესე რესპუბლიკაში გინდათ? რას ვეტყოდით ჩვენ? და ეხა უცებ ძალიან ცოტა მაკიაჟს წავისმევთ და გავდივართ რესპუბლიკაში, I guess. გენახავთ. 15 წუთში გავემზადეთ და ვართ ძალიან აშკარად მეტყობა ხო 15 წუთში რა გავემზადე. და ეხლა უნდა გავიქცეთ და ვართ სტამბაში, საჭმელად ვიმაკვს, მაგრამ დაკეტილი იყო და ტაქსს ველოდებით. რატო არის 5 საათზე დიდი სახინკლე გატანილი, ჩემამდე არ მოდის, მაგრამ სახლში მივდივართ. Fuck that shit. ხო და ეხლა მივდივართ სახლში, ტაქსს ველოდებით და ძალიან მიშია და რამე დავჭამოთ სახლში, რომელთან გამოვიძახოთ. გამოვიძახოთ. Okay, whatever. We'll order McDonald's. We'll call you. All roads lead to McDonald's, I promise. Uh-huh. They do. We have to show the scenery because this is beautiful. Look at that. I love it here. It's so pretty. This is editing ტასო. ვერთვები. თურმე მთელი დღე ამ დღის არ გადამიღია სანამ კონცერტზე არ მივდიოდით, მაგრამ გეტყვით რაც გამოტოვეთ. სანამ შემდეგ კლიპს ნახავთ, კესო უნდა მოსულიყო ჩემთან, ლიზი კი და ჩემთან იყო ჯერ წასული არ იყო. კესო რომ მოვიდა უბრალოდ გავემზადეთ და შემდეგი კლიპი არის უკვე აუთფიტს რო განახებთ სანამ კონცერტზე წავალთ. ხო და ხო, ბოდიშით რო გამომჩა და ეხა ისეთ მდგომარეობაში ნახოთ. ეხლა გავემზადე, ესოც გაემზადა და მაშოს ახლა გამოვიყურები ახალი ინტიმიზმის ზედამაცვია. ძალიან მომწონს, we're pre-gaming at my house. და ცოტა ხანში წავალთ, ტელეფონი არ მაქვს, რომ გითხრათ საათი, მაგრამ წასით 10 არის. და 12 დადგებიან ბედფორდობიან 1 საათში დაახლოებით გავალთ, მაგრამ ისევ იგივე ადგილას არის და მაშინ კამერის წაღება როგორი არ შემატანინონ. იგივე დრამები ხო და ასევე ტელეფონით გადავიღებ დანარჩენს, მაგრამ არ დამოვიწყდებით მეგობრებო აუცილებლად. ეს აუთფიტი, შავი ჯინსი მაცვია ლურჯი ინტიმის ზედა, კეზე ჩოკები ძალიან საყვარლად. სამკურნალოები ნუ სულ როგორც იგივე. Upside down, boy you turn me inside out. ეხლა ველოდებით ტაქსს, ეს არის ტასო. ველოდებით ტაქსს და ველოდები no house, ავანგარდე მირჩა. გომენიკო ლაურიუს, ტიციუს და პაულიუს, გალანიუს პლიუს. ველოდები no house. მე აღარ ვიცი. Yeah. So ეხლა მივდივართ ტაქსი მოვა 2 წუთში და დანარჩენს ტელეფონით გადავიღებ, მიყვარხართ. იგივე ტასო არის, რაც ინტროში ნახეთ, თუ გახსოვართ, იმდენი ხანი გავიდა. დიდი იმედი მაქვს მოგეწონათ, ვინც აქამდე უყურეთ ვიდეოს და აკომენტარეთ. ფერის ემოჯები. რატომაც არა, ნახოთ. დიდი იმედი მაქვს მოგეწონათ. შემდეგ კიდევ ბევრად უკეთესი იქნება და უფრო საინტერესო და უფრო მაგარი, რადგან ჯერ კიდევ ვსწავლობ და ვნახულობ რა როგორ მუშაობს, რადგან რა თქმა უნდა, რომ პირველად ვშვები ამ ყველაფერს, მაგრამ დიდი იმედი მაქვს მოგეწონათ და კიდევ ბევრს ელოდეთ. მიყვარხართ ყველა, აი ძალიან.